Kutaisi საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა არ აღდგება. Kutaisis მსგავსად 24 დეკემბრიდან 2 იანვრამდე დიდ ქალაქებში საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაადგილების შეზღუდვა ძალაში რჩება 7 დიდ ქალაქში. Ასევე კვლავ აკრძალული იქნება საქალაქთაშორისო ტრანსპორტით მოძრაობა. Შესაბამისი გადაწყვეტილება კორონავირუსთან დაკავშირებით შექმნილმა უწყებათაშორისო საკოორდინაციო საბჭომ მიიღო. Ასევე ძალაში რჩება 21 საათიდან დილის 5 საათამდე დაწესებული გადაადგილებების შეზღუდვა. გამონაკლისი კი მხოლოდ ახალწელს და შობას დაიშვება. Ძალაში რჩება მუნიციპალური ტრანსპორტის შეზღუდვა დიდ ქალაქებში: თბილისში, რუსთავში, ქუთაისში, ბათუმში, გორში, ზუგდიდში, ფოთსა და თელავში. კვლავ მუნიციპალური ტრანსპორტი არ ფუნქციონირებს 24 დეკემბრიდან 2 იანვრის ჩათვლით პერიოდში. ასევე ძალაში რჩება საქალაქთაშორისო ტრანსპორტის შეზღუდვა მთელი ქვეყნის მასშტაბით, როგორც ეს იყო უკვე დადგენილი 28 ნოემბრიდან.